სანამ სხვა ბავშვები მშობლებისა და ნათესავებისგან ახალ სათამაშოებს იღებენ, პატარა ლამაზმანი კატო გულწრფელად ზრუნავს ავადმყოფ მამაზე. მეგობრებო, კატოს მამა ვაჟა მძიმედ არის ავად. მას ჟანგბადის აპარატი სჭირდება და ოჯახის თითქმის მთელი ფული მის მკურნალობაში იხარჯება. კატომ იცის, რომ მამის ავადმყოფობის შემდეგ მისი ოჯახი ძალიან გაჭირვებულია. მაგრამ ნუთუ ღარიბი ოჯახიდან ბავშვის ოცნება მხოლოდ ოცნებად უნდა დარჩეს. პატარა კატოს ველოსიპედი ოცნებად აქვს გადაქცეული. და კიდევ პატარა გაზაბელი აუზი ეზოში, სადაც მეგობარ გოგონასთან ერთად ითამაშებდა და წყალში იჭყუმპალავებდა. სულ ეს არის ბავშვის ოცნება, არა ტელეფონი, არა ძვირადღირებული სათამაშო, მხოლოდ ველოსიპედი და პატარა აუზი. გთხოვთ, ერთად ავუსრულოთ ამ პატარა გოგონას ოცნება. ნუ ჩაუვლით გულგრილად. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.